სოფელი ყვიჩორი ბევრს შეიძლება ამ ადგილის შესახებ გაგებული საერთოდ არ ჰქონდეთ და ეს სულაც არ არის გასაკვირი. სოფელი ფაქტობრივად ახლა აღარ არსებობს, თუკი ადრე იქ ცხოვრება დუღდა და ყვიჩორს ქალაქური ტიპის დასახლებასაც უწოდებდნენ, დღეს ფაქტობრივად ამ ტერიტორიაზე მხოლოდ ერთი ადამიანი ცხოვრობს. 30 წელიწადზე მეტია გივი კაპანაძე მარტო დამოუკიდებლად უძღვება საკუთარ მეურნეობას და ქალაქში დაბრუნებაზე არც ფიქრობს, თუ რატომ ამას გიორგი ქორქია მოგვიყვება, რომელიც კურიერი პიესის სტუდიას უერთდება. გიორგი, საღამოშიროვისა მოგვიყევი, რა ხდება სოფელში, სადაც მხოლოდ ერთი ადამიანი ცხოვრობს? საქართველოს 3000-ზე მეტი სოფელი, აქედან დაახლოებით 300-მდე აბსოლუტურად დაცარიელებულია და ზუსტად იგივე ელოდა სოფელ ყვიჩორსაც, რომ არა ანუ გივი კაპანაძე, რომელსაც ყავს ასე ვთქვათ სეზონური მეზობელი, ანუ როგორც კი აცივდება ის ქალბატონი, 14 წელს ქალბატონია, რომელსაც ასევე გაიცნობ ჩვენი მაყურებელი სიუჟეტიდან. ჩადის თბილისში, ანუ ძალიან მალე, საერთოდ მალე დარჩება, 30 წელიწადზე მეტია იქ არის ბატონი გივი და არ უჩივის არაფერს, ხვათაშორის სტუმრიანობა არაკლია, ანუ მარტოობას დიდად ვერ გძნობს, მაგრამ სწორედ ამ კაცია ერთ ადამიანზე დამოკიდებული ის, ერქმევა თუ არა ამ ადგილს კიდევ სოფელი. მოდით ახლოს გავიცნოთ ეს ადამიანი, რომელიც დღემდე ინახავს ფაქტობრივად ხელსოფლის, ამ სოფლის სახელს. ამ დღის გზას სოფელ ყვიჩორამდე მივყევართ. ცხომარეთის თემის ეს სოფელი ადრე მჭიდროდ იყო დასახლებული, დღეს ძველი სახლების ნაშთებსაც კი ვერ იპოვით. ყველაფერი ხშირმა ტყემ და ბუჩქებმა დაფარა. ერთ-ერთი ყველაზე ძველი ნაგებობა აქ ჯრუჭის მონასტერია, რომელიც მეათე საუკუნეში აგებული და მას ნელ-ნელა რესტავრაციას უკეთდება. ხალხი იმდენად კარგად უვლიდა ყვიჩორს, აი მამაჩემის ასაკის, მე ცხომარეთელი ვარ და მამაჩემის ასაკის ხალხი დადიოდნენ და თვითონ კაფავდნენ მას, გზებს და ეკლები არ იყონოდა და ეხლა უკვე გადავლილია და იქ ძალიან ბევრი ხეხილი იყო. აი მათი ყვიჩორლების დანატოვარი ხეხილი და ჩამოქონდათ სოფელში, მოქონდათ. სოფელი ყვიჩორი პერიოდულად იცლებოდა, ბოლო მაცხოვრებელმაც აქაურობა გასულ საუკუნეში დატოვა. სოფელი ყვიჩორი საუკუნეების წინ იყო ერთ-ერთი ყველაზე ცოცხალი ადგილი ზემო იმერეთში, იმიტომ რომ სწორედ აქ გადიოდა გზა, რომლითაც რაჭოლები გადმოდიოდნენ იმერეთში და შესაბამისად აქ იყო დუქნები, აქ იყო ვაჭრობა, აქ იყო რა თქმა უნდა ყაჩაღობა, მაგრამ დღეს ამ სოფელში ცხოვრობს სულ ორი ადამიანი და სწორედ ამ ორი ადამიანის დამსახურებაა ის, რომ დღეს ყვიჩორი არსებობს. დაცარიელებულ სოფელს 80-იანების ბოლოს პირველი მაცხოვრებელი გამოუჩნდა. გივი კაპანაძეს უბრალოდ ქალაქში ცხოვრება მოგზრდა და მამაპაპისეულ მიწაზე დაბრუნდა. მამაჩემი აქ დაბადებული, აკაზდილი. ომის მერე, ასე საღაც 55 წლიდან 60 წლამდე თითქმის დაცარიელეს მთელი სოფელი. და ყველა წერდა მამაჩემს ყველა. ეს ერთ სოფელი გამოჩნდა მე და რაღაც მამინდა, მე რო ავსულიყავ ნასოფლარზე და ეგ არის. ამავე და გავაგრძელე აქ ახლა პასტაიდან და 99 წლიდან. ერთი შეხედვით რთულია იცხოვრო იქ, სადაც არც მაღაზია, არც აფთიაქი, არც გზა, ყველაზე ახლო მეზობელი კი 4 კილომეტრში, სოფელ ცხომარეთშია. აფთიაქი არ ვწირდება ჩვენი ახლი, იმიტომ რომ მე 79-ში ვარ გადასული და მე წამალი არ ვიცი რა არის. ბუნებრივი კვება გაქვს, ბუნებრივი საკვების. ჯონჯოლი მოდის, სოკომ მოდის ყველანაირი, ნიყვი მოდის. 800 მეტრ დღე შეიღებ ნიყში მეტი რა გინდა. თუმცა გივის ერთი მეზობელი პერიოდულად მაინც ყავს. 74 წლის ოლია თოდაძე ზაფხულობით ამოდის და ზამთრის დადგომამდე გივის მეზობლად თავის სახლში რჩება. ჩემი მეუღლე მეგობრობდა გივისთან და მეუღლე როცა მოვიდა, მე თავისთავად წამომიყვანა აქ. ახლა მე უგლი აღარ ამყავს, მე ჩემის სახლიც ვარ. ყველაფერს დღე ვარ თაკა, ხამე ჩემ სახლში ვარ. ყვილა გაჩერება არ მიყვარს. სიზარმაცი არ მიყვარს, ბორტანი რამეა. რაც შემიძლია ვაკეთებ და ყველა შემოსავალსაც ცოტა რაღაცას ვაკეთებ. ორნი უფრო მარტივად უმკლავდებიან ყველანაირ საქმეს. მარტოობაზე არც ერთი არ წუწუნებს, რადგან სტუმრიანობა ხშირად აქვთ. სუმარტო არ მიწევს, უნდა სტუმრები ვერ მიყვარს ხოლმე. სტუმრებს ძალიან ხშირი მაქვს. და ზირთად ახლა მარტო ვარ, მაგრამ მე აღარ მიჭირს აი პირიქით, ქალაქში უფრო ვერ ჩერდები ვიდრე. რაღაც არ მიყვარს ქალაქი. თავისი პატარა მეურნეობა ყოფნის იმისთვის, რომ ისე იცხოვროს, როგორც თავად სურს. პირუტყვით ზუსტად იმდენი დაიტოვა, რამდენის მოვლაც შეუძლია. აქ ანუ მეურნეობა მაქვს და ეს სურელებს ყოველდღე.
خمی قام داده غربی کن قام سوال تیل داد ساکن لیت قدر خونه اخلاق تو داخل نشوید داد فدا توسل موره ایگر مالی زمتری داد که بده گیویسات مارت موت رو ساخت خوب نه کالباتونی اولی گارکوولی پریودیت تدا کالکشی شلوپ تن زاوا میودی وار خونم نه مگر میشه مال مودی وار اتکی فیلم قاز تورمتی فیلم قام سیکسی فیل تا فیلی دا سینی خوردم داونا خوردم مگر مالی مودی وار است زمتری اک ارتش توی سمت ریتیس تاوری ممارگ بولی کندس ششاب کویلی دا خوینو روملسات گیوی سپتیال ورد گاکه تبول بونه بری ماتی وارشی نخواست سوپلی ویساز گارچ نیا دوش آداسم تا سوپلی اسی ثرایل نرم میاد آوسیس ولی اونا میخواد سالیس پودزد دا سوپل تو اروگو خلاق تاریک نیم میمونی آسیه سوری راگات از گاکه تبدا اگر زنده با سوپلیس دا شاید بونه باشی که نبیام چند تله بیته. لکم گلیسه وارا. ای استیا پاکت بریواد ارتکاتیانی سپلیس خوربه. تقریب شدی داو خم اورا. از اروم تو رو دسمه قیچارشی مخته بیتی. صدترم یک ماسپینزل قلوتیزگا قلبه.